მიცურდნენ გადარინელთა მხარეში, რომელიც არის გალილეის გაღმა. Და როცა გადავიდა იგი მიწაზე, შეხვდა მას ვიღაც კაცი ქალაქიდან, რომელიც ეშმაკეული იყო კარგახანია. არ იმოსებოდა სამოსით და არ ჩერდებოდა სახლში, არამედ საფლავებში. როცა ნავით გენესარეთის ტბა გადაცურეს, იესო ქრისტე და მისი მოწაფეები გადარინელთა მხარეში ჩავიდნენ, რომელიც გალილეის მოპირდაპირე მხარეს მდებარეობდა. ეს მხარე გადმოცემით მანასეს ნახევარტომის სამფლობელო იყო, რომელშიც 10 ქალაქი შედიოდა, მათ შორის გერგესეველთა და გადარინელთა. ამიტომ ამ სასწაულის აღსრულების გადმოცემისას წმინდა მახარებელი მარკოზი და ლუკა ასახელებენ ქალაქ გადარინს, ხოლო მათე მახარებელი კი გერგესეველთა მხარეს. სამივე მახარებელი მაცხოვრის მიერ აღსრულებულ ერთსა და იმავე სასწაულზე მოგვითხრობს. ეშმაკეული განსაკუთრებული მძვინვარებით გამოირჩეოდა და ამასთან ერთად ის სასაფლაოზე ცხოვრობდა. ძველი დროიდან იყო ხალხში გავრცელებული ცდომილება, თითქოს ცოდვილთა სულები გარდაცვალების შემდგომ ეშმაკები ხდებოდნენ. ახლაც არიან ჩვენს დროში ისეთები, რომელთაც მიცვალებულთა აჩრდილების არსებობა სწამთ. ამ სიყალბის კაცთა გონებაში ჩასაბეჭდათ და მათ შიშში ჩასაგდებათ, ბოროტი აიძულებდა მის მიერ შეპყრობილ ადამიანებს მიცვალებულთა სამარხ ადგილებში ეცხოვრათ. ასეთი ადგილები კი არაწმიდად იყო მიჩნეული. და როცა დაინახა იესო, შეღაღადა და დავარდა მის წინაშე და დიდი ხმით უთხრა: რა გინდა ჩემგან შენ, იესო, ძეო ღვთისა მაღლისაო, გევედრები შენ, ნუმტანჯავ მე. განაშეეძლო ეშმაკეულს, ასე სახელით მიემართა და ღვთის ძე ეწოდებინა უცნობისთვის, რომელსაც მხოლოდ პირველად ხედავდა. ცხადია, რომ მისი ბაგეებით ბოროტი ძალები მიმართავენ მაცხოვარს, რომელთაც წმინდა იოანე ოქროპირის თქმით სწამთ და რომელნიც ძრწიან მისგან. იგივე წმინდა მამა განმარტავს. მაშინ, როცა ხალს ადამიანად მიაჩნდა იესო, ეშმაკეული მივიდა, რათა მაცხოვრის ღვთაევრიობა ეღიარებინა. ღვთის წინაშე არაკეთილ მოსავობაც კი აიძულებდა ეშმაკებს მისთვის ღვთის ძე ეწოდებინათ. მათთვის მაცხოვრის იქყოფნაც კი აუდანელი წამება იყო. და ჰკითხა მას იესომ: რა არის სახელი შენი? ხოლო მან უთხრა: ლეგეონი, რადგან მრავალი ეშმაკი იყო შესული მასში და ევედრებოდნენ მას, რომ არ ებრძანებინა მათთვის უფსკრულში ჩასვლა. ბორო ძალას ისე ხავდა იგი შეპყრობილი, რომ მან ვერც კი გაიხსენა თავისი ნამდვილი სახელი, ხოლო ეშმაკებმა, რომელნიც ძრწოდნენ ყოვლის შემძლე უფლის წინაშე, თითქოს მოინდომეს თავი გაემხნევებინათ სიმრავლით. ამიტომ ეშმაკეულის ბაგეებით უპასუხეს: ლეგეონია ჩემი სახელიო. მათთვის აუტანელი წამება იყო ქრისტეს იქყოფნაც კი. წმინდა იოანე ოქროპირი ამბობს: ისინი აღიარებენ და არ მალავენ თავიანთ მტრობასა და სიძულვილს. არ შეუძლიათ თქვან, რომ მათ არ შესწოდეს. აღიარებენ, რომ მათთვის დადგა საშინელი განსჯის ჟამი, რომელზედაც მიეზღვათ საუკუნო სატანჯველი. თითქოს საყვედურობენ ქრისტეს, ბრალს ზდებენ, რომ იგი დროზე ადრე ართმევს მათ ადამიანთა ტანჯვის უფლებას. ეშმაკები ევედრებიან მაცხოვარს და რისხავენ, რომ არ ჩაყაროს ისინი უფსკრულში. სიტყვა უფსკრული განიმარტება, როგორც უფსკერო, უსასრულო დაცემა და განშორება ღვთისაგან. ამავდროულად დაუსრულებელ ტანჯვასაც ნიშნავს, რაც არის კიდეც ჯოჯოხეთის მდგომარეობა. იმდენად დიდია ჯოჯოხეთის სატანჯველი, რომ თვით ეშმაკებსაც აძრწუნებს იგი. და იყო იქ ღორების მრავალრიცხოვანი კოლტი, რომელიც ზოვდა მთაზე და ევედრებოდნენ მას, რომ ებრძანებინა მათთვის ღორებში შესვლა. და უბრძანა მათ და გამოვიდნენ ეშმაკები კაცისგან და შევიდნენ ღორებში და გადაეშვა კოლტი კბოდედან ტბაში და დაიხრჩო. მოსეს რჯული ებრაელებს მკაცრად უგრძალავდა ღორების ყოლას. რჯულის საწინააღმდეგოდ ღორები იმისთვის ხავდათ, რომ მისგან მატერიალური სარგებელი მიიღოთ. მომხვეჯელობით დავნელებულ გონებას ღვთის რჯული აღარ ახსოვდა.
ადამიანის სული განუზომლოდ მეტია ათასობით ღორზე. ადამიანი კი ღორზე ზრუნვით ივიწყებს საკუთარ სულს. ამიტომ ღორების მოწყვეტით მაცხოვარი ეუბნება გადარინელებს. თქვენს ვნებებს ემსახურებით, თქვენს ხორცს აამებთ. შეხედეთ, რითი შეიძლება დასრულდეს ზრუნვა სხეულისათვის. თუ არ გამოფხიზლდებით და არ დაუბრუნდებით ღვთის რწმენასა და რჯულს. თქვენს სულებს, დაპატრონებული ეშმაკები, ამ ღორების მსგავსად თქვენც დაღუპვამდე მიგიყვანენ. ასეთია ბოროტების არსი. იგი სპობს და ანადგურებს ეშმაკს, რომელიც უგუნურებაში და სიბრმავეშია. შეუძლია მხოლოდ მოსპოს და თავადვე დაიღუპოს ამ უბედურებაში. მისი მოქმედება ყოველთვის მზაკვრულია, ისევე როგორც ამ შემთხვევაში. მათგან იზრახეს, ხალხში მაცხოვრისადმი გულის წყრომა აღეძრათ, რათა ღორების პატრონებს აღარ მიეღოთ იესო ქრისტე. მაცხოვარმა ერთი ადამიანის სული იხსნა და მრავალთა ქონება წყალს მისცა, რადგან ადამიანის სულზე უფრო ძვირფასი არაფერია. ამით მან ადამიანთა გამოფხიზლება და უფალთან მოყვანა განიზრახა, რათა მათაც ეზრუნათ საკუთარ სულებზე და ამასთანავე სხვათა ხსნაც მათთვის სიხარულის მომგვრელი ყოფილიყო. თუმცა გადარინელები სრულიად საწინააღმდეგოდ მოიქცნენ. ამ სასაულის ხილვით შეშფოთებული მწყემსები გაიქცნენ, რათა სხვებისთვისაც ემცნოდ მომხდარის ამბავი. და მოვიდნენ იესოსთან და ნახეს კაცი, რომლისგანაც ეშმაკები გასულიყვნენ, შემოსილი და გონსმოსული, მჯდომარე იესოს ფეხებთან, და შეეშინდათ. და ევედრებოდა მას მთელი სიმრავლე გადარინელთა გარემო სოფლებისა, რომ წასულიყო მათგან, ხოლო იგი ავიდა ნავზე და დაბრუნდა. ღორები რომ არ გადაჩეხოდათ გადარინელებს, შესაძლოა არც კი გამოსულიყვნენ მაცხოვრის სანახავად. განკურნებული ეშმაკეულის ხილვის შემდეგ სამარიტელთა მსგავსად ისინი უფრო მეტად უნდა შეხვეწნოდნენ იესოს მათთან დარჩენას, რათა სხვა ადამიანებიც განეკურნა და დაემოძღვრა სარწმუნოებაში. ამის საწინააღმდეგოდ ისინი ევედრებიან მხოლოდ ერთს: სასწრაფოდ დატოვოს მათი სოფელი. მათი ფიქრით, ეს სასაუთმოქმედი კაცი საშიშია მათთვის. უმჯობესია შორს იყვნენ მისგან და უფრო მშვიდად იცხოვრონ, ისე როგორც აქამდე ცხოვრობდნენ. მათი სურვილის მიხედვით უფალიც განეშორა გადარინელებს: ჩვენ არ შეგვიძლია მკაცრად განვიკითხოთ გადარინელები, რადგან იგივე გვემართება, როცა ღვთის დაშვებით თავს დაგვატყდება ხოლმე ამ ქვეყნიური განსაცდელი. აი, ასეთ მდგომარეობამდე შეიძლება მიგვიყვანოს ხორციელი გრძნობის მიერი ცხოვრების სიყვარული. ჩვენც გადარინელთა მსგავსად ზოგჯერ იმ ზომამდე მივეჩვევით ხოლმე ამგვარ ცხოვრებას, რომ ჩვენს გულში სიცივე და გულგრილობა ისადგურებს ყოველივე იმისადმი, რაც სულიერია. წმინდა იოანე უქროპირი ამბობს: თავისი ცხოვრებით ღორებს მიმსგავსებულ ადამიანებს ეშმაკები არამარტო ეუფლებიან, არამედ უფსკრულშიც აგდებენ. როცა ვნებას აყოლილი სხეულებრივ სილამაზეს ემონები, ამ დროს ეშმაკეულისაგან დიდად არ განსხვავდება. იგივე შეიძლება ითქვას ვერცხლის მოყვარეობაზე, რომელიც ასეთივე ბოროტებაა. ბოროტს ადამიანთა ატანა არ შეუძლია, მაგრამ ქრისტეს ბრძანებას მაშინვე დაემორჩილა და ეშმაკეულის სხეულიდან გამოვიდა. ბოროტი ვნებით შეპყრობილნი კი ქრისტეს ბრძანებასაც არ ემორჩილებიან. დღესმით მისი გაფრთხილება: ვერ შეძლებთ ღვთისა და მამონას მონებად. ამიტომ უფლის მადლით ავირიდოთ ასეთი საშინელი მდგომარეობა, რათა გავხდეთ არა მდევნელი და უარმყოფელი ქრისტეს, არამედ დამტევნელი და მოსიყვარული, ღვთის მცნებების შემსრულებელი. ამინ.